Შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი თეა ახვლედიანი საოკუპაციო ხაზთან სოფელ ჩორჩანასა და ავლევში იმყოფებოდა. მინისტრი სახელმწიფო რწმუნებულ მიხეილ შაყულაშვილისა და ადგილობრივი ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებთან ერთად საოკუპაციო ხაზთან მცხოვრებ მოსახლეობას შეხვდა. Როგორც თეა ახვლედიანმა განაცხადა, შერიგებისა და ჩართულობის სახელმწიფო პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი სწორედ კონფლიქტით დაზარალებულ ადამიანებზე ზრუნვა და მათთვის ღირსეული ცხოვრების პირობების შექმნის ხელშეწყობა. Ფაქტზელებთ ინტენსიურ კომუნიკაციას გამყოფი ხაზის მიმდებარე და მცხოვრებ კონფლიქტი დაზარალებულ მოსახლეობას და შიდა ქართლის რეგიონში საოკუპაციო ხაზთან მდებარე სოფელ ჩორჩანაში, ავლევში, კნოლებსა და ცერონიცში, რომელთა მოსახლეობასთან ჩვენ დღეს გავმართეთ შეხვედრები, არაერთი ინფრასტრუქტურული პროექტი და სხვა მნიშვნელოვანი ღონისძიებები განხორციელდა სხვადასხვა სახელმწიფო პროგრამების ფარგლებში. ადგილობრივ მოსახლეობასთან საუბრისას ჩვენ განვიხილეთ მათთვის აქტუალური საკითხები, მათ წინაშე არსებული საჭიროებები და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად ვიმსჯელეთ მათი მოგვარების შემდგომ გზებზე. საქართველოს მთავრობა მისი ადამიანზე ორიენტირებული პოლიტიკის ფარგლებში მომავალშიც განაგრძობს კონფლიქტი დაზარალებული ადამიანები ანების მხარდაჭერას მათზე ზრუნვას მსგავსი პროექტებით და ზოგადად მათ საჭიროებებზე მორგებული მიდგომით.